პაციენტებს, რომლებსაც აქვთ მგრძნობი არეკანი ან როზაცეა, ხშირად აღნიშნავენ, რომ აქვთ სიწითლის ეპიზოდები, ასევე პერიოდულად აქვთ სიმხურვალის შეგრძნება. ეს ნიშნავს იმას, რომ მათი მგრძნობელობა მომატებულია გარე ფაქტორების მიმართ, ანუ მათი კანში არსებული ნერვული დაბოლოებები რეაგირებენ მარტივად გარე გამღიზიანებლებზე. ასევე კაპილარები მარტივად გაფართოვდება, რასაც ახლავს პერიოდული გაწითლება. სწორედ აქედან გამომდინარე, ის მოვლის საშუალებები, რომლებსაც ისინი იყენებენ, ყოველთვის ვერ ებრძვიან აღნიშნულ მექანიზმებს. ამ დროს მნიშვნელოვანია ზუსტად ისეთი დამატენიანებელი გამოიყენოს პაციენტმა, რომელიც ამ მექანიზმში არსებულ რგოლებზე იმოქმედებს. სწორედ ასეთი გახლავთ Bioderma Sensibio AR კრემი, რომელიც უზრუნველყოფს კანის დატენიანებას და ამავდროულად მოქმედებს ნერვულ დაბოლოებებზე და მათ რეაქტიულობას ამცირებს. ასევე აღადგენს კანის ჰიდროლიპიდურ ბარიერს და ამცირებს მის მგრძნობელობას გარემოს სხვადასხვა ფაქტორების მიმართ.